გამარჯობა, ეს არის side-scrollers თამაშის აწყობის ვიდეო ყუთილი ნომერი 2. ამ ვიდეო ყუთილში დავიწყოთ character controller-ის აწყობა, რომელიც პასუხისმგებელი იქნება პერსონაჟის მოძრაობაზე. პირველ რიგში დაგვჭირდება რაიმე game object-ი, რომელიც შეამოწმებს მიწას ეხება თუ არა ჩვენი პერსონაჟი, რომ შევძლოთ აღდომის დაპროგრამირება. ეს რო გავაკეთოთ, ამისთვის შეგვიძლია მარჯვენა ღილაკი დავაჭიროთ players, დავირჩიოთ create empty ან control shift n, რომელიც game object ჩექმნის, რომელსაც დავარქვევთ ground checks და ჩავაგდებთ player-ში. კიდევ ერთ დავირჩიოთ player-ი, შეგვიძლია script დავამატოთ აქედან, დავარქვევთ სახელი და დავამატოთ, ან პირდაპირ გავაკეთოთ papka folder და დავწერთ script, სადაც ჩავყრით ჩვენს კოდს. ამ papkaში ვქმნით C# scripts, ვარქვევთ სახელს character controller. Player-ში შევიდეთ, ჩამოვიდეთ табло add component და დავწეროთ სახელი, რაც ავირჩიეთ character controller. ჩვენი script ამოაგდებს, ავირჩიეთ ის და დაემატა ეს კოდი ჩვენ players. ახლა შეგვიძლია გავხსნათ ეს კოდი. Start-ის მაღლა ჩამოვიდეთ და შევქნათ რამდენიმე ცვლადი. პირველი დაგვჭირდება მოძრაობის სისწრაფე, რომელიც შევქნათ serialized field-ი, ინსპექტორიდან ცვლა რომ გქონდეს მისი ცვლილების. თავიდან თქვა დაახლოებით 5F-ი. შეგვიძლია შევცვალოთ ნებისმიერ დროს. ასევე დაგვჭირდება აღდომის ძალა. Rigid body-ის გამოყენებით შეგვიძლია შევცვალოთ velocity, ესე თქვა, ანუ ძალა, რასაც მივანიჭებთ ვერტიკალურად, რომ აღდომის საშუალება მიცეთ პერსონაჟს. ამისთვის გვჭირდება ამ ძალის მინიჭებაც, ვირჩევთ float, jump force, უდრის საწყისად მივუწევთ 10F-ი. ეხლა დაგვჭირდება, რომ cache-ი გავუკეთოთ ჩვენი პერსონაჟის rigid body-ის კომპონენტს. და caching-ი რას ქვია? Caching-ი აღნიშნავს, როდესაც ჩვენ კოდს ვეუბნებით, რომ ვიყენებთ თამაშის კომპონენტს და ამ კოდმა გაიგოს, რომ rigid body-ზე ვლაპარაკობთ და არ მოუწევს ყოველ ჯერზე, როდესაც rigid body-ს ვიძახებს, ახლიდან ჩატვირთვა ამ კომპონენტის. მაგალითად, თუ დავწერთ აქ rigid body 2D და უბრალოდ დავარქვევთ სახელს, მაგალითად RB, რაც აღნიშნავს rigid body-ს. ეს ნიშნავს, რომ როდესაც გამოვიყენებთ სახელს RB, unit-ის ვეუბნებით, რომ ვიძახებთ rigid body 2D-ს. მაგრამ რა თქმა უნდა, ჯერ unit-ი არ იცის, რაზე ვლაპარაკობთ, ამიტომ start-ში უნდა მივიწყოთ ზუსტად ეს. RB უდრის get component rigid body 2D. დავხუროთ. და ეს რას გააკეთებს? ვინაიდან ჩვენი სკრიპტი უკვე პერსონაჟზეა მიმაგრებული და პერსონაჟს აქვს ჩვენ პერსონაჟი rigid body 2D, ჩვენი ERB-ის ღირებულება უდრის ჩვენი პერსონაჟის დაქვემდებარებაში ყოფი rigid body კომპონენტს. ანუ როდესაც გვინდა, რომ ERB გამოვიძახოთ, ის ავტომატურად იძახებს ჩვენ პერსონაჟზე მიმაგრებულ rigid body-ს, ხოლო cache-ის გამოყენებით კოდს არ დაჭირდება ყოველ ჯერზე ახლიდან გამოძახება და ცოტა სწრაფად იმუშავებს ვიდრე ამის გარეშე. Rigid body-ს შემდეგ დაგჭირდება ცვლადი, რომელიც იქნება ბულიონი, რომელიც პასუხისმგებელი იქნება გაიგოს პერსონაჟი მიწას ეხება თუ არა, რომელიც იქნება bool is grounded. ღირებულ პარკს ჭირდება მივუწოდოთ, რადგან ამას შევცვლით მარა. და შემდეგ გვჭირდება ground check-ის, რაც შევქმნით game object-ის პოზიცია. Ground check-ის პოზიცია გვჭირდება. შეგვიძლია შევქნათ serialize field-ი game object-ისთვის, სადაც ამ game object-ს ჩავაგდებთ და მის transforms-ს გამოვიყენებთ. Transform-ი აღნიშნავს პოზიციას, როტაციას და scale-ს, ამასაც უნდა მოგქონდეს, მაგრამ მეორე გზაც არსებობს ამისთვის. შეგვიძლია უბრალოდ მივუწოდოთ transform, რომელიც უკვე აღნიშნავს, რომ კონკრეტულად game object-ის transform კომპონენტზე ვლაპარაკობთ. დავარქვეთ სახელი ground check. ესეც რომ ვიპოვოთ, რაზე ვლაპარაკობთ, start-ში ვწერთ ამასაც
ground check უდრის. უდრის. Transform. Find. Ვეძებთ transform components სახელად და სახელს წერთ აქ. როდესაც string-ს წერთ, ანუ text-ს, ყოველთვის ბრჭყალებში წერთ და აქ ჩავწეროთ ჩვენი game object-ის სახელი. Şöyle bir daha kopyalıyoruz. Ve çabuk tak. Eğer bu işiz tamamışma, normal transform için lapar olup da rakonda rigid vadiç. Ve kabuk zorlu teham. Çabuk bir de update'i. Update'i çünkü neyi takal tutulaz. Normal için de float istepiz. Bu input. Udres. Input. Zerteli. Get axis raw. Tak vuruldan bir tut horizontal. Ეს რა საღადიშნავს? Თუ ამოგეცავთ unity-ს და შევალთ file build settings player settings და ჩამოშალეთ axis. Unity-ს აქვს სტანდარტული კონტროლერი, ასე ვთქვათ, რომელიც აღნიშნავს horizontal-საც ავტომატურად მითითებული აქვს მარცხენა და მარჯვენა ღილაკი AD, რაც ზოგადად unity-ს თამაშებში ახალმა vertikal მოძრაობაზე vertikal შეგვიძლია ვირჩიოთ down up და ასე შემდეგ. Ანუ აქედან შეგვიძლია გადავამოწმოთ რაიმეს გამოყენება თუ გვინდა უკვე თუ არსებობს. Რო ახლიდან არ დაპროგრამირება არ მოგვიწიოს, მაგალითად fire აღნიშნავს მარცხენა ღილაკს და თუ იარაღი აქვს მაგალითად მაგის გასროლა და ასე შემდეგ. Უბრალოდ მოვნიშნეთ ახლა ჩვენი კოდით horizontal-ი. Აქედან axis-იდან get input get axis raw horizontal. Ანუ input-ი აღნიშნავს user-ი რა ღილაკს აჭერს, ამ კოდით უბრალოდ ვეუბნებით, რომ მარცხენა მარჯვენა მოძრაობაზე ვისაუბროთ. Ეხლა გვჭირდება რომ უბრალოდ მოძრაობა დავაწყებინოთ პერსონაჟს. ვირჩევთ ჩვენ rigid body-ს rb წერტილი velocity უდრის new vector 2 მოგვიდა ჩვენ ამ კოდის მეშვეობით ვირჩევთ rigid body-ს და მის velocity-ს და ვანიჭებთ მას ახალ ღირებულებას ვექტორ 2-ის გამოყენებით. ვექტორ 2 არის უბრალოდ 2D კოორდინატთა სისტემა, იღებს ორ არგუმენტს, რომელიც არის X კოორდინატი და Y კოორდინატი, ანუ ჰორიზონტალური და ვერტიკალური. Და ჩვენ რადგან გვჭირდება კონკრეტულად ჰორიზონტალური მოძრაობა, პირველ რიგში უნდა ვირჩიოთ ჩვენი move input-ი, დავაკოპიროთ, აქ ჩავაგდოთ. ეს გამრავლებული move speed-ზე, რაც არის ჩვენი სისწრაფე პერსონაჟის. Რა თქმა უნდა, მეორე არგუმენტსაც იღებს, რომელიც არის ვერტიკალური, მაგრამ რადგან ჰორიზონტალურ მოძრაობაში ვერტიკალურის შეცვლა არ გვჭირდება, აქ პირდაპირ შეგვიძლია მოვთოთ rb წერტილი velocity წერტილი y. რაც აღნიშნავს, რომ ჩვენი rigid body-ს velocity, რაც არის y-ი, დარჩეს იგივე. Მაგრამ move input-ის შემთხვევაში, როდესაც ჰორიზონტალურ მოძრაობას იწყებენ, სისწრაფე დაყენდება 5f-ი, რადგან ვამრავლებთ ჩვენ ჰორიზონტალურ მოძრაობას სისწრაფეზე. Ანუ ეს რო წავშალოთ move speed-ი, ჩვენი velocity გაიზრდება ღილაკების დაჭერის შემთხვევაში, მიუხედავად ამისა, მაგრამ ვინაიდან ჩვენ გვინდა რომ სისწრაფე დავარეგულიროთ, რა სისწრაფით მოძრაობს, ჩვენ უნდა გავამრავლოთ ეს ჩვენ move speed-ზეც. Მოძრაობა ჯერჯერობით სულ ეს არის, ყოველ შემთხვევისთვის გავხსნათ unity. Და ვცადოთ ჩართვა თამაშის. დავირჩიოთ მარჯვენა ან მარცხენა ღილაკი, რომელიც უკვე ამოძრავებს პერსონაჟს. Ახლა უკვე ვცადოთ ახტომა. Შევქნათ if statement-ი. მაგალითში ჩავწეროთ: იმ შემთხვევაში თუ მომხმარებელი აჭერს ღილაკს space და ამავდროულად პერსონაჟი მიწას ეხება, მხოლოდ მაგ შემთხვევაში მოხდეს ის კოდი, რასაც ჩავწერთ ბრეკეტებს შორის. Ანუ პირველ რიგში დავწეროთ input get key down. Მიუთითა key code-ი, რომელიც იქნება space-ი, წერტილი space. ამის შემდეგ წერტ ორცალ end ღილაკს. ეს პრობლემა ნიშნავს, რომ მეორე მაგალითსაც ვეუბნებით, რომ ორივე სწორი უნდა იყოს. ერთი რო იყოს მარტო სწორი არ იმუშავებს, ანუ თუ hire შე პერსონაჟი და ახტომას მაშინ დააჯერენ, მაგ შემთხვევაში მაინც რო არ ახტეს, ანუ აქ წერტ is grounded. Ანუ თუ ეს სწორია, true. Ეს თუ მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება თუ მიწას ეხება, რომელსაც მერე დავწერთ, რომლის კოდსაც აქ ჩავწერთ rb წერტილი velocity უდრის new vector 2
იგივე ნაირად, მაგრამ ამ შემთხვევაში საუბრობთ ჩვენ ვერტიკალურ მოძრაობაზე. ვწერთ rb velocity წერტილი x და ძიმე. ანუ იგივე ნაირად როგორც y-ში, ამით ვუბნავით რომ არ შეიცვალოს ჩვენი x კოორდინატი. Tu წინა შემთხვევაში უთხარით y კოორდინატზე, y კოორდინატს უნდა უთხრათ რამდენი velocity მოიმატოს. Ჩვენ უკვე გვაქვს jump force, აქ უნდა ჩავწეროთ jump force, რაც აღნიშნავს 10f-ს. Და სულ ეს არის, ეხლა თუ ღილაკს დააჭერე, ნუ არაფერი არ მოხდება, რადგან ის ground-ი დაპროგრამირებული არ გვაქვს. Მაინც ყოველ შემთხვევაში ჩავწოთ თამაში. Ეხლა თუ space დააჭერთ, არაფერი არ ხდება, რადგან ის ground-ი true არ არის. Შეგვიძლია დროებით შევცვალოთ ის ground-ი უდრის. True. Და ყოველთვის story იქნება ეს, ან ყოველთვის შეიძლება ჩვენ პერსონაჟს სახდომა. Ჩავწოთ. Მოძრაობს და თუ ახლოს დავაჭერთ, ახ ხდება. 10F. Da hayır şiro maşinat ki şovuz ile yaktı. Rağın oğuz true varis is grounded. Dres düz sulas arış. Şimdi gide bu akotil şikavu gizel eftam ahtom ista programmeri bas. Malum okurad gavis tüz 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 tü